აჭარის უმაღლესი საბჭოს ბიუროს ხდომაზე მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე მსჯელობდნენ. დეპუტატების თქმით, კანონ პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, მათ შორის შესწორებებზე ბორდის დაკომპლექტების საკითხშიც. თამურ კახიძის თქმით, პარალელურად ახლო მომავალში შესაძლოა მაუწყებლის შესახებ ახალი კანონ პროექტიც წარადგინონ. მოკლე ხანში შესაძლოა აჭარის უმაღლესმა საბჭომ საჯარო ინფორმაციის ელექტრონული ფორმით მოთხოვნის სტანდარტებიც დაამტკიცოს. საკითხთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა მიმდინარეობს. აგრარული კომისიის თავმჯდომარემ დღეს ფიზიკური და იურიდიული პირებისათვის მიწის ნაკვეთების საკუთრებაში დამტკიცების საკითხსაც იმსჯელა. აზორ თხილაიშვილის თქმით, სავარაუდოდ 3000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთები იმ მოქალაქეებს, რომლებსაც დარეგისტრირებული არ აქვთ, უფასოდ გადაეცემათ. 3000 კვადრატულ მეტრს ზემოთ კი დაწესდება გარკვეული გადასახადი. დეპუტატის თქმით, საკითხთან დაკავშირებით დეტალები საგაზაფხულო სესიის დასრულებამდე დაზუსტდება. ბიუროს ხდომას უმცირესობის წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ. ეს კანონები დასახვეწი და ამას აღიარებს საქართველოს პარლამენტი და საქართველოს პარლამენტიც აპირებს ამ კანონის დახვეწაზე მუშაობას. ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ უახლოეს ხანებში ჩვენ უკვე ამზადებდით კანონ პროექტს. ამ კანონ პროექტის მომზადების დასრულებაზე არის ლაპარაკი, რომ იქ ახალ-ახალი პრობლემები გამოჩნდა, რაღაცები, რომელთა კომისიამ თქვა, რომ ჯერ კიდევ არ ავარ მზად იმისათვის, რომ ეს კანონი გამოვიტანო, განხილვაზეო და მოითხოვა კიდე დამატებით რამდენიმე ხანი. განთავსება საიძე და ასახული იქნება ყველა ის საჯარო ინფორმაცია, რომელიც განსაზღვრულია კანონით და არ ზღუდავს ინფორმაცია, ანუ პირადი ინფორმაცია და საიდუმლოს არ შეიცავს. მე თქვენ გაჩვენებთ მაგასაც, როგორი წესით მოხდება განცხადების შემოტანა, რომ მიიღოს მოქალაქემ თუ დაინტერესებულმა პირმა. ეგ იქნება ეგრეთ წოდებული ფლეშკით, ანუ ინფორმაციის მატარებელი კონტეინერის მეშვეობით თუ დისკის მეშვეობით თუ რაღაც რა ფორმით და თვითონ თუ ექნება სურვილი რომ იყოს მიიღოს პასუხი გახალდებით, ანუ წერილობით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ 3000 კვადრატამდე უკვე, რომელიც სარგებლობს მიწას გადავცემთ უფასოდ, ხოლო ის დარჩენილი ნაწილი ვთქვათ არის 4500 კვადრატული მეტრო, 3000 გადაეცემა უფასოდ და ის დარჩენილ 1500-ზე შესაბამისი კანონმდებლობით გადაიხდის, თუ აქვს მას სურვილი და შეისყიდის მიწას.